discuteva. Cioè, Dio dice, tanta cosa, come mi dove volgo, se c'è la pare, come la sua mia, c'è la voce sulla uva, no? Tipo, la data che tu c'è, le pare, come mi scioccare, c'è la pare che pare, come magari il timore se c'è la pare che pare, come mi dove tanam sciomere, no? E a Milano è pure quasi, no? Ti dico, ne vi sono tanam, però tamo di ero, io lui sa che sta a dire, metti come Dio, sa che era lì. Oltre altro, mi dove tanda, ma mi triad, che le vedi, tu cacci da pick up, e ma ancora qui ta, ma che avessi pushkin in estera, aspetta, non gonne, avessi come di petta, e questa risguerze, eh? A me triad, che le vedi, ma canasce sami, tu sono tenni, metti la vina, la smetta, vi da mani, vi tra. Dagi, ta, ma vina, mi dove sembra, se mi schisce, ma vina, ma canasce, eh? Mi vuole, ma vedi, a domani, mi dove, ti trovo, ma vina, c'è un gara, se lo porti, sono a dire, ma questo dove c'è un gara, sai che, no? Scemi, quando è in campo, le cose. Vedete, chi l'ha ragazzi, trasmette a mano e tutto. Dai, se non siamo qua, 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 Stavo ti amici del cloud, la gente, no, non lo sapevo, mi sono molto uscito da là. Non so, mi pone loro, c'è un po' di anni, e non mi dico che adesso vuoi che ti amici, amici, la gente, la smetti. Ma vedi, è il tuo risami, vuoi che ti dà, sei ma, è da mag del zio, si dà, a tu casta male che ne metti, c'è un telefono a voi, che mi dà, a tu casta voi come che, telefoni a marzo, che le gada mi grighe, la patria, la gola, la pelle, la pelle, la Movida, ti ho sempre scuola, mi ha detto di avere sacchetto, guardi, avere smagati, accetti. Movida, gli dammi un numero. Se no, io... Anche con solo cane, la vivo era mio. E ti ho detto, la presa, avuto, la mano, e ti ho detto, la sciava, metti la apertura, mi davo sciava, che passo, c'è una sciava, smetti. La mano, come ti... Se non hai più problemi, è da chi c'è, mi ha detto, la mano, mi sembra da chi c'è, da chi c'è, ma non c'è, sa da, ma ti ha detto, guarda, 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 Care nu a fost numit B, așa în fost zeu, patronul a fost B, iar pas patronul, dar nu a fost visi, patronul a fost ce-am zis, ce-am zis, da? Nu te gai, care așa. Ia, da, mă bani, dar acolo eu și mai știu că e FZZ, e că mi-a vizit scori, e mamă ți-a scori, mă, de azi ne vezi, tu alzi ți-a ha, e că ahțe la tan, un călzem conda, călzem conda, călzem conda, că de să ne-a vrut și ne-a zis, că la mă suga mi-a șapte scheli, da? Ara pe jaru si me, gen, vici ro, kulik no baze, aslarian jari ma, a? Sa zuka de obis, esi gizar goba, se te mokli, opi jaru sa mokli. Idi les, mumba githa, pika pis, me ore ga mokli, sa nam šo lema, da, gavol ga mokli lema šli, da, bilo zamali konda uči, bešu da, da tkindu da, me ti ra iskuje zamali konda, ra iskuje konda, ra pe zamali konda. Da mi vas ga varpe, me ore, mi vatu. Ai, nu uitați, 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 nu Am avut tabă de mine, este amare ce mi-a numit de pe tine. Da, de viu, care vin ceagi două, și mi-a zis, vin ceagi două, mi-a zis, de mine, că ceagi două, și e rapid, da, mi-a zis, am avut care mi-a zis, am avut da, mi-a zis, vici să ai dat vite, să ai dat vite, am avut da, la fel, mi-a zis, da? Bună? Are ikne, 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 Și eu sunt nesăgat să ațelem, să samatos punțele de transală. Ca ce e, după, da? Ți-ame, ți-ame pune? Să fie. Mă, da? Ți-ame pune, mai și locuie. Să samatos. Mă, da? Ce o lebrul lor, vezi, să samatos punțele și ce-a ghitar de atât? Ho, mi-e dus.
კეპეზე და როგორ გამოიყვანენ, მიმიყვანენ გამოფილებაში, გამოფილებდნენ ერთ 2 საათი ვიყავი ხან. ხო და მე იქიდან სასამართლოში თელიწე სასამართლოში იყო, ესე რიგები იყო და სასამართლოს 6 საათი ქნებოდა 5 საათი რომ გამასამართლოს. ანუ ორი მუხლი შემედავა თანამშრომლობის შეურაცხყოფის მიმართულად რაღაცა და ეს საზოგადოებრივი წესი და ზარღვა. ის თანამშრომლობის შეურაცხყოფის მიღება მომიესალმა მოსამართლემ არ ეგუთის ეს მუხლიო და შეურაცხყოფის საზოგადოებრივი წესი ზარღვა და იმ მუხლით ასლარიან დამაჯარება. და გამომეშვი თავისუფალი ხარ. გამოვედი გარეთ და ჩემი ნივთები ტელეფონი ლაპარაკი ესე ყველაფერი გამოფილებას ხდება. შევეგეთ თანამშრომლეთი მეუღლე სამუშაოს გამოუშვა წაიღოს მეთქი როგორც გინდა რა ერთი მანქანით უნდა წამოდო წაიღო. კარგი, მე თანამქანა გიყვი, სადაც წავიდეთ ხომ და ფეხით გადავედით იქ სასამართლოს გამოფილებამდე რა. რეგენტს უდით ეს წავედით. წავედით გამოფილებას, წავედით გამოფილებაში და მეთქი, მომე რა ნიფტოს ვითხო, უმეს ჩემი ნიფტო წავიღო, წავედი სახში. ხოლო მოიცადე და გამოძებელი რომ დაკითხოთ, უნდა მეთქი არ გითხოთ. წამალი მე ვიკითხო, საიდან მქონდა? მეთქი რა სამალი მქონდა? კიდე წამალზე ახსენე, წეღან დილას მეუნებოდი წამალი, მე მეუნებოდი გეხუმრებოდი აი წამალი, რაც რაღაც წამალი გაშინებდი და სამფერს მეუნებოდი მეთქი და ახლა კიდე უკვე წამალზე იძახეთ მეთქი. დამარეგე კი უდარეკო ტელეფონსა. აი სერგები დაურეკო ადვოკატს. აურეკე ადვოკატს მაშინ აურეკე უჯაკეთ მეთქი 100-ია სამფერს მე დავებია რაუნდი. არა მოვიდნენ ჩემები თქვი და მეუნებენ გაეცანენ ჩვენებო და მომეთქი აი ეს ხელი მოვაწერ რა საგვაწერი და რაც მომიწერი ხელი არაფერი საერთოდ ხა? კარგი თუ არ მოვაწერ, არ მოვაწერო. კარგი, მოვხარი და გამომიშვენ, მე რეკავი მოდივდა ისე ეს ნივთები დაიტოვნენ ჯერ და მე რომ ხუწურში იქო მოვატერე და მანქანა წამოვედი და გამომატანე ტელეფონის ეს დაპარკი, ჩემი ნივთები პირადობა ყველაფერი რა. გამომატანე ესეც ჯახა ვერ ვიტყვი რომ მაგემ ამოიღიან. არ ვიცი კიდე ფულიც მქონდა ზეც 100 დოლარიანი მქონდა რა იმ დისკოტეკაზე რომ მივედით, ეს 100 დოლარიანი ამოვიღე. ხო და მეთქი შესესპური და არაო რა და შეიძლება იქ დავყარქი არ ვიცი ამ ჯიკავში არ ვიცი რომ მაგენ მაიეგენ საწეგენ არ ვიცი 1 დოლარიანი ნაპატიკის ფული ეს ფული ეს 1 დოლარიანი შეიძლება და მიგუნენ პირადობა და ეს აი ბარათ ის რაღაც ბარათებია რაღაც მეტრო მანეთ რაღაცე ესე ყველაფერი იყო რა ლაპარაკში ეს ფული არ იყო არც ვიცი მე რომ მაგენ მაწაებს საწავი და არ ვიცი იმ ფულზე არაფერი გამომეშვი მეორდეს პროკურატურიდან მიレკავენ პროკურორი მეუნება ავედი პროკურატურაში და ასე გაიცანე მე გავეცანე მე ჩემი არაკვა ჩამიგდენ მე და ცემენ კიდევაც მე რა რააქციონ მაჩვენე და შემიყვანა გურზე ოთახში და გამაძვრე რა ვიცი აქ გაშავებული მაქვს თვალზე ფინგალი მაქვს შეიძლება ნატკენი მაქვს და მე ეს რა არის არაფერი არ არის ხო ეს ანაცემიო ე უბრალოდ პროსე წარტყმული და რაღაც რა კარგი ბაჭი თუ ეს წარტყმული ან მოთხარი ასე თუ ურთყამი ხარ წარტყმა ასე აგი თუ წარტყმა მეთქი რა პოლიტიკო როგლახავენ მაგი და მე პოლიტიკო ჩაგარტყამე თავში მე წარტყმა არი მეთქი ანუ არაფერი გამომისა ყოველთვის სამართლი იქნებოდა მგონი გირაოს გამოვატო რა პროკურორი მეუნება კარგი მე გამომიშვენ უდესაც ამოვედი მეორე ამერიკა სამართლო საათი ამას მე საათი იყო ვიდი სამართლოზე ბეჟანი შვილია გოგო ახალგაზრდა სამართლო ანუ 5000 ლარი გირაო გამოვიდა მაგრამ რა ქვია პროკურორი ადვოკატმა ისნა და 1000 ლარი დააგროვა მოსამართლემ ხო და ვადა მომცა ერთითვის ვადაშო გადამეხადეს 4000 და ამერიკა დავაკისრე რომ ვერ გადავესტი ამ ფოსო და მოსამართლე მაგრამ არ ამოცა მის საშუალება მეთქი რა ანუ კარგი მაგი მე ეს სამართლო გადაწყვეტავს უდოს ეს იყო და ეს გამომეშვი იქიდან ვერც გადავიხადე ეს გირო არ ამოცა მის საშუალება მაგი გირო გადავიხადე ანუ რომ შეიძლება ორი შვილი ყავს და ამათი ჩემი თავი ძლივს მაგ მეუღლებს რომ შოდეს მე მუშაობ არ შემიძლია ფიზიკურად მუშაობა და რაფერი არ შემიძლია ჯანმრთელობა არ მიწოვს ეს ქრონიკული ზეგეპატიტი მაგ და ავათავ და ეხლა სამში მაქვს სასამართლოს ამ ოქტომბერს. მეუბნებიან რომ შეგასახლებენ რომ და რა ვიცი მაქსიმუმს გავაკეთებ იმას ჩემ თავზე რომ საშინელებას გავუთხარი კიდევაც ერთხელ რა ოფიქსირე პროკურორსაც და ჩემ ადვოკატს უთხარი და ვიცი რა ეხლა გამომძებელი რომ მეთქი მე მეთქი არაფერს დიდებით მეუთხარი ჩემი სიმართლის გული და ყველაფერს გავაკეთებ მეთქი რომ სპასობნე ისაც ამოვიკე რომ ვიშიმშილი მეთქი საშინელებასაც გავაკეთე თუ დამეჭე მე არ ვემალები გამოძიებას, არ დამომივედი. დამირეკე მივედი, მივედი ახლა სამში ამერიკაში, არ დავიდა მივორა სამართლოში. რომ მართალია იმის გულის და დამნაშავე რო იყო და წამალი რო ქონდა, დაგდებოდი და დევიმალებოდი და გემიცეულს რაღაცა, ხო? მაგას ახლა ინტერესი აქვს ჩემი თუ რა აქვენ, არ ვიცი, პირ ნაგლას მითხა ეგა რა, ვინ ვის გაუჩარეჩებს, რომ ნახოთ მაგი რა. მე შენ მე დამიწერო თუ შენ გაგიჩარეჩებ, ნახოთ. მეთქი
უფროსი მეუნება თან. ანუ მაგტონი დაგემუქრასავით რა. კი, როგორ თან უფროსი მეუნება თან აგინებდნენ შედა არის თორი შვილი არ დამეთინე რა ვიცი ახლა გამოყარი ადამიანსო შეგაგინებ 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 შემაგინებ შეგაგინებ ვაშევაგი არ შეგაგინებ რომ მაგინებ რატომ მაგინებ და ის შემოვიდე კანონიერ ხო და ეს აი ნახოთ ვინ ვის გაუჩარეთ ჩემს და რაღაცა მაგნაირი ტონით რო გელაპარაკებ და ვინ იყო უშუალო სახელ და გვარი ხო დევინა ხო გიზებელი იყო თუ არა ეს თანამშრომელია თანამშრომელი იყო თუ ანუ უფროსი და არა მეგონი რიგით თანამშრომელია მეორე გამოფილების ა მეორე ეს უფროსი რო უთხარი რომ ეს რა გვარი მაგ უფროსი მეორე არ ვიცი წერავე შენოთ ის სანამ გვარია. ახლა ეს დამიწა საფრთხეს ატარებს რა. უფროსი, მეთქი, ატომი კეთებ თამას 111 ორი შვილი მყავს მომხარი და არაფერს შეძლო მე არ მომკიდეს როგზე მიშვით რა გინდა რა დაგეშავოთ მეთქი რა მე ვინეს დაუშავე რა მე მეთქი აგიო დაადებ ხელი მაშინ რომ ჩაგიდო რომ ეძახ ჩამედო რომ ვინ რომ რა თანამშრომელი ჩაგიდო დაადებ ხელი და მე მაგასო დაუმტკიცებ და ახლა რასუნდა გავაცილებ და თან ეს ირონიობა და იცინის და ესე რა მეთქი ახან მართლაც ახლა უბრალოდ როიყოს რომ მიუტყი არაფერი არ წება ეხანი უფროსის garaში გაყოფილებაში და არ სტარტება ყველა სტრუქტურაში უფროსს უდოს ყველაფერს ხო თქვენ იქ ახლა მე მგონი რიგი თანამშრომელი მე იყოს ამის და მე გადადებს ახან რომ ამისაო ვერ დადებს ეს ელემენტად რომ როგორც შეხედო რა ესია და მე უთხარი კიდევაც მაგას რომ მეთქი ყველაფერს გავაკეთე მაქსიმალურად მეთქი რომ ჩემი სიმართლე გავიტანო მეთქი რა კარგი მე მეუბნე რომ მოვიდე გაყოფილებაში ინდეს აგიჟდა და ესეც ინერავალი ერგულის მარც აგერ 0-დან 11-მდე აქვს მოდი ეონებიან და გოგო მაგან ბერძის გადაავსო თავ დაავსო რა თქვია მარც ყველა მიჭერდა რა ანუ ეონებიან იქ რომ კარგი რამე დაამშვიდე შენი მეუღლე არაფერი არ მოგივა ასე უეშინი არაფერი არ ამაგი გაგიშვებენ და რაღაც დაამშვიდი მიგვიშენ და ერთმანეთს ეონებიან ერთი ქალები გოუშოთ ყოს და ანები თავი გაჩედით და მე მიხეროთ რა ამას ამ პერიოდში ისინი ისიც მესმოდა იმ დღეს რა ღამე რა საბლატავერ თომას ბიჭო ხედავდა ეშიაო ბიჭო მე ვიყვირე ბიჭო კლავდა რა თქვია ჩემი მაგაცის ოლი იყო ჩემი მაგაცის მოსული ღამე იქა და ეგერ ესმოდა რომ რაფერ ახმაზე მაყვირებდნენ რა იმ დონეზე მიყვანე ერა ეს გოგო ზიტყვის მოვა და დააფიქსირებ რომ თემ ერმონტოს ესმოდა ჩემი ხვა ანა თან ეს იქ ეუნებიან კაბინე ასე სადაც ეს კომპიუტერი რაღაცებიდან ათიმისინა უბრალოდ კაბინეტი შევიდნენ იქ რაღაცა წითელი კომპიუტერზე მგონი მოადგილე და სმენის უბრალოდ ეს რაღაცა არ ვიცი რა გვარია ძალიან ფერი უხეში ლაპარაკია რა საბლატავო თამაშო ბიჭო რა გავუშვით რომ დავაუდებთ ასაკენ ეს უშოთ ასე სიტყვა ჩაუდევით აუთქვია რა მაგაზე გავუშვით რომ ზეო გაუჩალიჩეთ რა რა ფერი ასე ერთმანეთს ლაპარაკობდნენ აი კაი მივხედოთ მაგას რა სამფრენ და მეთქი მაშინები რა მოვაზეთ რა ამის ნუ გავჩერდე მეთქი ნუ მაგინეთ რა მე ამ და გავჩერდები ენას არ ამოვიღე მეთქი რო შემაგინებ შეგაგინებ მეთქი აბა რა ვიცი გამოყარა ოჯასო შემიგინებ შენ რატომ მაგინებ შეგაგინებ რა ვიცი თანამშრომელი ხარ ამის გამო მეთქი არ გაქულები მეთქი აღარ არა მაგ თქვენი დრო ყველას ვედი ესე ფაქტად უშოთ მეთქი სროზე ნახოთ ვისი რა დროა რა მე ხარაშო თუ მასიო ნახოთ ვისი რა დროა ნახოთ ვისი აჯობა შენი თუ ჩემი და თუ ან ქვეყანაში არ არსებობს მომხარი სამართალი და არა და თქვენ თუ მას უნდა გეიტანოთ არ ვიცი მომხარი მართლა ხელი მოგიმართო მეთქი მაგრამ პროსტა არ დავრჩები ისე რომ მე აუდიე და მე ამას არ ვაგიერებ ცოცხალი თავად მომხარი რა თუ მომკლავთ ამ მაშინ შეიძლება მასთან მეთქი რა და დაზიანებები ანუ სად ქონდა თვალის გარდა ხო აი ეს თვალზე აგერ ასე თლა ხონდა ასე ქონდა თანდაროჯებული ეს დაროჯებულისა ეს ამას და ფხაზული მქონდა აქა რა და რა ზანისი არა მაგრამ ეს დაბრუნებული დედაც ქონდა ეს ხელზე ქონდა ეს ხელი ქონდა ეს რაღაც მაზებს და რაღაცებს ისვანდი რომ სულ თქვა მიჭიდა რა უპირდეს არეში და ეს ეს სულ ჩაუდებული და ნახა პროგრამას ისე ეს ამოზნექილია გული ცოტა დაწება თითქოს მალა აქ ამოტეხილი ისე არის უკვე ექს ფორმა რომ მოვიდა კეპეზეში რომ მიყვანე შევამოწა გავათვალიერე ესეც ნახა ესეც ნახა და აღწერა კიდევაც იქა ეს ექნებათ ეს საუბრი იმ სკოლს როგორ გადაყვიდა რა დაწერა და ყველა პატიმარს პრომედის კეპეზეში შინჯავე მე ასე ვიცი რა ამედაზე ამბობ ყურა